când tu la paracop, tu imaginezi magazinul, tu ai un helpas de gaizar, amazis hovar la paracop, tu imaginezi. Statisticii departamentului, suntem unat semebit, aram holod, da, sa cum evoluie Adam Janeb, sa audem oba șemcirda, aramet, iselitski, vis, da, sa cum evoluie Biarian, oci procentit, sa șolod, șemcirda, mati helpas. Matmetris, da, sunt deputat, Goga Gabașuili, se zganța de varist, huili. განცხადების დასასუსტებლად ჩვენ გოგა გაბაშვილს დაუკავშირდით, რომელმაც განგვიმართა, რომ განცხადების გაკეთების დროს ის კერძო სექტორს და ამ სექტორში დასაქმებულთა ხელფასების რაოდენობის შემცირებას გულისხმობდა. Business sectorში დასაქმებულთა რაოდენობის შესახებ სრულყოფილი სურათის მისაღებად ჩვენ ბოლო სამი წლის სტატისტიკა გავაანალიზეთ. Sakstatis მონაცემებით 2012 წელს business sectorში 534397 ადამიანი იყო დასაქმებული. 2013 წელს ანალოგიური მონაცემები 550895 უდრიდა. შესაბამისად 2013 წელს დასაქმებულთა რაოდენობა 16488 გაიზარდა. Რაც შეეხება 2014 წლის მონაცემებს, მიმდინარე წლის პირველ ორ კვარტალში business sectorში დასაქმებულთა რაოდენობამ 501650 ადამიანი შეადგინა. 2013 წელს ანალოგიური მაჩვენებელი 494600 უდრიდა, ხოლო 2012 წელს 486550. შესაბამისად 2014 წლის პირველ ორ კვარტალში 2013 და 2012 წლების ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კერძო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა. Business sectorში დასაქმებულთა ხელფასების ცვლილებაზე საუბრისას გიორგი გაბაშვილმა ერთმანეთს 2013 წლის მეოთხე და 2014 წლის პირველი კვარტლის მონაცემები შეადარა. მსგავსი შედარების მიხედვით business sectorში საშუალო ხელფასის კლება მართლაც ფიქსირდება. Თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს შედარება არასწორია და რეალური სურათის მისაღებად ამა თუ იმ კვარტლის მონაცემები წინა წლის ანალოგიურ კვარტალს უნდა შევადაროთ და არა წინა კვარტალს. Მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ბიზნეს სექტორში დასაქმებულები თვეში საშუალოდ 779 ლარს იღებდნენ. 2013 წლის იგივე პერიოდში 718 ლარს. 2014 წელს კი ეს მაჩვენებელი 691 ლარს უდრიდა. ცხადია, რომ როგორც მიმდინარე ასევე გასული წლის პირველ კვარტლებში ხელფასის ზრდა ფიქსირდება. Oficialuri informații, 2013 წელს და 2014 წლის პირველ ორ კვარტალში ბიზნეს სექტორში გაზრდილია როგორც სამუშაო ადგილები, ასევე გაცემული ხელფასების ოდენობაც.